მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგცეთ აი ესეთი ინფორმაციები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოთხშაბათი დღის პროგნოზი. თქვენ სინაშია ლენორმანი. ნახოთ აბა რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის ლენორმანს. ორაკული მოგაწოდებთ კონკრეტული ადამიანის ინფორმაციას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მომისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც გაჟღერდება დღეს, აი ეხლა ინფორმაცია. ოთხშაბათი დღისთვის პროგნოზი, ოთხშაბათი დღის პროგნოზი. აღდინეთ კონცენტრაცია, დასდისკენ. პირველი ვარიანტისთვის ვნახოთ აბა ზოგადად როგორი დღე იქნება ოთხშაბათი დღე. პირველი ვარიანტისთვის, პირველი ვარიანტისთვის ცხრიანი სკვერთხები. აქ არის სიტუაცია, როცა რაღაცის წინაშე დგახართ და ვერ ბედავთ აი რაღაცის გაკეთებას. ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ თითქმის ნახევარზე მეტი უკვე თქვენია ეს საქმე. გაბედეთ, გადადგით ნაბიჯი და თქვენ გამარჯვებული გამოხვალთ. უკან არ დაიხიოთ, ეს არის თქვენი საქმე. ოთხშაბათი დღე, აი ასე ჩანს. პირველი ვარიანტისთვის. მოდით აი ესე თავში დავდოთ ეს. რაც შეეხება ხოლმე პირად ურთიერთობის სფეროს, აბა ვნახოთ. პირადი ურთიერთობა. აბა ვნახოთ. აქ არის ცხრიანი, ცხრა ციფრი და ეს ნიშნავს, რომ სამყაროდან მოდის ენერგია, სამყარო გიდგათ გვერდით. პირად ურთიერთობას ან პირველი ვარიანტისთვის, აი ნახეთ, წყვილი, ოჯახი, პარტნიორული ურთიერთობა თუ სამსახურზე საუბარი, მაგრამ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ პირად ურთიერთობაზე, ხო? აი თქვენი სასიყვარულო ურთიერთობა, შეიძლება მოიაზრებოდეს ეს წინა ოჯახის შექმნის წინა პერიოდი, რაღაც აი ესეთი სიტუაციაც არის. ერთი და შვიდიანი ერთად გვაძლევს რვიანს. რვიანი არის ციფრი, როცა კოსმოსისა და მიწის ენერგიები ერთმანეთს ერწყმიან. თანა გათანაბრება ხდება და ორივე ენერგია ერთდროულად მუშაობს აი ამ თქვენს ურთიერთობასთან მიმართებაში. თან აქ ჩანს ქალის გრძნობებიც, ემოციების დედოფალი, თასების დედოფალი. თქვენი განცდები ჩანს აქ ჩემოკარგო და მინდა გითხრათ, რომ თქვენ განერვიულებთ ვიღაცა ქალზე ფიქრი. ვიღაცა ქალბატონია, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ. თქვენ ეჭვიანობთ, თქვენი ეჭვიანობაა, მე მგონი ეს. ვნახოთ. ოჯახთან დაკავშირებით, ისეთ რა არის, აქ მე ვფიქრობ, რომ თქვენ მოგწონთ ისეთი პიროვნება, რომელსაც ჰყავს ოჯახი. რაღაც აი ესე მგონია. აქ არის ოჯახის ამბავი. აბა ვნახოთ. ამ პიროვნების გრძნობები მაინტერესებს ამ ოთხშაბათი დღის გადასახედიდან. ამ პიროვნების გრძნობები. აქ ჩანს ექვსიანის მონეტები. ამ პიროვნების გრძნობები არის თქვენს მიმართ, მაგრამ ეს რას უშვება ახლა თავის ოჯახს? მამაკაცები ხშირ შემთხვევაში ოჯახს ვერ თმობენ, რაც არ უნდა უყარდეთ სხვა ქალი, მაინც ოჯახი უფრო სხვა არის მამაკაცისთვის, რაღაც უფრო მართლა მნიშვნელოვანია.
ვნახოთ ამ ადამიანის დარჩენა ოჯახში, აბა ვნახოთ პერსპექტივაში როგორ ჩანს. ისიც რა არის ამ ეტაპზე, ეს ადამიანი ოცნებობს თქვენთან ყოფნაზე. მაგრამ ეს ისეთი ეტაპია, როცა ჯერ კიდევ არ მომხდარა რაღაც რაღაცეები, რაღაცეები კიდევ უნდა მოხდეს, იცით? ეს პიროვნება ოცნებობს თქვენთან ყოფნაზე, მაგრამ ცოტა ხანში შეიძლება შეიცვალოს სიტუაცია, შეიძლება მისმა მეუღლემ ამოიღოს ხმა და ეს პიროვნებას დაიწყებს უკვე მერე სხვანაირად ლაპარაკს. მოკლედ, წინასწარ მოვლენებს არ გავუსწრებ მე, იმიტომ რომ რამდენადაც ეს არ არის ახლა პერსონალური გაშლა და ეს არის უფრო საჯარო გაშლა. ასე რომ აქ ამოვიდა რაღაც ესეთი სიტუაცია, ოთხშაბათი დღის პროგნოზი, ოთხშაბათი დღის ინფორმაცია ამოვიდა. სიტუაცია ასეთია, რომ თქვენ გზნობები გაქვთ დაოჯახებულ მამაკაცთან, აი რაღაც ესეთი სიტუაცია. ეხლა ვნახოთ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, თქვენი საქმიანობა, როგორ ხედავს ოთხშაბათი დღისთვის. აბა ვნახოთ ოთხშაბათი დღისთვის როგორ ხედავს კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს. ოთხშაბათი დღისთვის, პირველი ვარიანტისთვის. უჰ, გადასარევად. თქვენს გვერდით არის აი ესეთი, ნახეთ, აი შეძლებული მამაკაცი, კაროლის მონეტები ამოვიდა, შეძლებული მამაკაცი და თქვენ გაძლიერებული ხართ ასეთნაირად, რა თქმა უნდა. ეს შეიძლება მოიაზრებოდეს აი სწორედ ის მამაკაცი, რომელიც თქვენ გიყვართ და რომელსაც აქვს თქვენს მიმართ გრძნობები. ოთხშაბათი დღისთვის კარიერა, ფინანსები, ბიზნესში ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ თქვენ გირჩევთ ტაროს კარტი, რომ გაბედეთ, გადადგით ნაბიჯი. აი აქაც ჩანს იგივე არკანი ამოვიდა, რაც პირად ურთიერთობაში. გადადგით ნაბიჯი, ნუ გეშინიათ, თამამად მოიქეცით. თქვენკენ არის გამარჯვება, თქვენკენ არის უპირატესობა. როგორც პირად ურთიერთობაში, ისე აქაც იგივე ამოვიდა. აი ეს ზოგადად ეს ამოვიდა თქვენთან პირად პირველ ვარიანტში. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ვნახოთ. თქვენი ჯანმრთელობა პირველი ვარიანტისთვის. ვიდეოს ჩაწერა ხდება წინასწარ და პრემიერა შედგება ხვალ დილის 9 საათზე, თბილისის დროით 9 საათზე. ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა, პირველი ვარიანტის ჯანმრთელობა. რა ჩანს აქ ემოციებთან დაკავშირებით, რაღაც თქვენი ემოციებია მისახედით შემოკარგო. ემოციებს მიხედეთ. ემოციები, ემოციები, ემოციები და დაკავშირებულია ეს ემოციები თქვენ პირად ურთიერთობასთან. რაღაც მამაკაცზე ფიქრობთ, მამაკაცზე ნერვიულობთ თქვენ. აი, თქვენს პირად ურთიერთობაზე ნერვიულობთ ძალიან თანაც. ოთხშაბათი დღისთვის აი ესეთი ინფორმაცია, თქვენი ჯანმრთელობა. ხო, ну а კიდევ ჩანს, კიდევ სხვა პიროვნებად ჩანს თქვენს ცხოვრებაში. ან შეიძლება ეს პიროვნებად მოვიაზროთ, ან სიტუაცია რაღაცა მთავრდება, იცით? რაღაცას ამთავრებთ, რაღაცას წერტილს უსვავთ, რაღაცა გაურკვევლობა მთავრდება და თქვენ თვითონ აჩქარებთ ამ პროცესს. რაღაცა აი ოთხშაბათ დღეს თითქოს აი ასეთნაირად ხედავს პირველი ვარიანტისთვის. და ბოლოს ჩანაფიქრი, ოთხშაბათი დღის ჩანაფიქრი. აბა რასაც გეკმავთ თქვენ ოთხშაბათ დღეს, ვნახოთ. ოთხშაბათ დღეს რას გეკმავთ? აბა თქვენი ჩანაფიქრი როგორ ხედავს თქვენს ჩანაფიქრს ოთხშაბათ დღეს? თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი შეიძლება რაღაცა გაგეხარდეთ, მაგრამ ნაადრევი იქნება ეს სიხარული ჩემო კარგო, ნაადრევი იქნება ეს სიხარული. რამდენადაც ამას შეიძლება მოყვეს
ისეთი შედეგი, რომ ბოლომდე კმაყოფილი ვერ იქნებით და არ იქნებით თქვენ კმაყოფილი. ვიღაცის მხრიდან მოტყუება ჩანს. სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ 4 შაბათ დღეს, მოდით თუ არის შესაძლებელი სხვა დღეს რომ ჩანიშნოთ ეს რაღაცა სიტუაცია შეიძლება? მოკლედ 4 შაბათ დღეს რაღაც ცოტა ისეთი არასასურველი რაღაც სიტუაცია, რაღაც კარგად უნდა მომხდარიყო რაღაცა, მაგრამ რაღაცა უშლის ხელს. რაღაცა პროცესი ან ვიღაცა. ვიღაც მატყუარა ან რაღაც გაცრუება, იმედის გაცრუება. შეიძლება შეხვედრაც, აი რაღაც ესეთი ინფორმაციაც არის კიდე. შეიძლება შეხვედრა არ შედგეს. რაღაც აი ესეთი. ალბათ უფრო მასეთი იქნება. შეხვედრა, რასაც გეგმავთ თქვენ, აი რაღაც საცეკვარულო შეხვედრას, აი შეიძლება არ შედგეს. აი მე მგონი უფრო ესეთი ინფორმაცია. არ შედგეს, აი ეს, ხო. 4 შაბათ დღეს თქვენი შეხვედრა ალბათ უფრო არ შედგება. აი ეს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ასეთი იყო პირველი ვარიანტი. მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი 4 შაბათი დღისთვის როგორი იქნება. მეორე ვარიანტი. ხო, როგორ ხედავს მეორე ვარიანტს 4 შაბათი დღისთვის. ხო, რაღაცისგან თავისუფლდება. მეორე ვარიანტი 4 შაბათ დღეს, რაღაცისგან თავისუფლდება. ეს არის უფრო სავარაუდოდ ვიღაცა მამაკაცისგან. ვიღაცა მამაკაცისგან, ნახეთ, პაჟის კვერთხები ჩანს. კვერთხების პაჟი უფრო სწორად, ვალეტი. უშვებ თქვენი ცხოვრებიდან ვიღაცას. აბა ვნახოთ თქვენი პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს. აბა მეორე ვარიანტისთვის თქვენი ურთიერთობა, პირადი ურთიერთობა. აი ხო, აი მართალია, ვიღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან 4 შაბათ დღეს მეორე ვარიანტისთვის. უი, ექვსიანის კვერთხები ამოვიდა. ვიღაცა გადის, ეს იყო კარმული ურთიერთობა, ჩემოკარგო მეორე ვარიანტისთვის. მე არ ვიცი, უკვე შეიძლება დამთავრდა კიდევაც, მაგრამ 4 შაბათი დღისთვის ჩანს ასეთი რაღაცა დასასრული, რაღაც წერტილის დასმა, რაღაცა ურთიერთობაზე, თან გამაფრთხილებელი არკანიც. აი ნახეთ. აი. მეორე ვარიანტისთვის. ვიღაცის ინფორმაცია მომაწოდა ახლა მე ტარომ. ეს ხო საჯარო გაშლა. ხო და შეიძლება ახლა ეს ადამიანი მე მისმენდეს და რეზონირდეს ეს ინფორმაცია. მოდით ვნახოთ აბა როგორ განვითარდება ეს მოვლენები. ხო, რაღაც თითქოს ეს მთავრდება და ამასთან დაკავშირებით, ხო, რაც მთავრდება საერთოდ იქვე იწყება რაღაცა ახალი, ხო, და შეიძლება აი აქვე დაიწყოს რაღაცა ახალიც. აი ნახეთ, აქვე ამოვიდა ესე ტუზი. ეს მთავრდება და რაღაცა ამის პარალელურად იწყება რაღაცა ახალი. და გზა ჩანს სიახლეებისკენ. ეს ეხება პირად ურთიერთობას. ძველი მთავრდება და ახალი იწყება რაღაც თქვენ ცხოვრებაში მეორე ვარიანტისთვის. ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ თქვენ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. უფრო ზუსტი, სადაც თქვენ თვითონ უშუალოდ დასვათ შეკითხვებს, ხო? წარმოგიდგენიათ, ხო? თქვენ თვითონ უშუალოდ დასვათ შეკითხვებს და ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აქ არის დაფარული ინფორმაცია, თუმცა კარგი ინფორმაცია, რომელიც მალე გამოვლინდება თქვენთვის და ძალიან საციამოვნო იქნება ეს. ძალიან კარგი იქნება, კარგი. ათიანის მონეტები. ეს შეიძლება იყოს წარმატება საქმიანობა, შეიძლება იყოს უძრავი ქონების ყიდვა, არ არის გამორიცხული. შეიძლება ახალი სამსახური იყოს. აი, ნახეთ რა მაგრა გიმართლებთ. 4 შაბათ დღეს
მეორე ვარიანტი, ძალიან მაგრა გიმართლებთ კარიერა ბიზნეს ფინანსებში. შეიძლება ახალი სამსახურის ვარიანტიც იყოს. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, როგორ ხედავს აბა თქვენს ჯანმრთელობას, როგორ ხედავთ არგანებს თქვენს თვალწინ ვიღებ. ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა, ჩემო კარგო ჯანმრთელობა. რვიანი კვერთხები, რვიანი კვერთხები, რაღაცა პრობლემა ჩანს აქ. ჯანმრთელობის მხრივ. შეიძლება გამოჯანმრთელება ცოტა გაჭიანურდეს. რაღაც აი ესე, რაღაც გაჩერებულია, რაღაცა ეს დამდგარია, რაღაც ეს ავადმყოფობა. უნდა გამოჯანმრთელებულიყავთ, მაგრამ ჭიანურდება, გესმით? აბა ვნახოთ გამოჯანმრთელება, აი შენურად კარგად გამოჯანმრთელებაც. მალე დადგება გამოჯანმრთელებაც. გისურვებთ ჯანმრთელობას, ჩემო კარგო. შემდეგ, შემდეგ რა არის? და ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი 4-შაბათი დღის ჩანაფიქრი მეორე ვარიანტისთვის. აბა ვნახოთ 4-შაბათი დღის ჩანაფიქრი მეორე ვარიანტისთვის. ჩანაფიქრი 4-შაბათი დღის ჩანაფიქრი. ვოუ, ეს რა არის? ეს არის გავაფრთხილებელი არკანია, მოვიდა. თქვენ გაფრთხილებთ 4-შაბათი დღისთვის, რასაც თქვენ გეგმავთ. აი ამ ჩანაფიქრთან დაკავშირებთ, იყავით ფრთხილად, აწონ დაწონეთ, 1000-ნაირად სანამ ნაბიჯს გადადგამთ, ხო? აბა რა შეიძლება მოყვეს ამას? ეს ეხება, ეს ეხება მამაკაცს. ან ერთის მხრივ შეიძლება ეს ეხებოდეს მამაკაცს, კაროლს, ან ფინანსებს. ეს არის, იცით რა, თვითონ ეს არკანი არ ორი მნიშვნელოვანი. ლენორმანის მიხედვით ეს არის ფინანსები, ხოლო რაიდერის მიხედვით ეს არის მამაკაცი, გესმით? შეიძლება პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით თუ გავიაზრებთ და თუ ვიმჟელებთ პირად ცხოვრებასთან მიმართებაში, მაშინ ეს არის მამაკაცი. და თუ ლენორმანის მიხედვით, მაშინ ეს არის ფინანსებთან დაკავშირებით. მოკლედ, 4 შაბათს, რასაც თქვენ გეგმავთ, ან შეიძლება ეს იყოს შეხვედრა მამაკაცთან, შემდგარი პიროვნება, შემდგარი, ეს არ არის ბიჭი, პატარა ასაკის არ არის. ეს არის სადღაც 35 წელზე მეტის რა, აი ესე 40-ისა ეს. ხო, მოკლედ, აი ამ პიროვნებასთან შეხვედრასთან დაკავშირებით იყავით ფრთხილად. ეს ერთი ვარიანტი. და მეორე ვარიანტი, ფინანსებთან დაკავშირებით იყავით ფრთხილად, ფინანსებთან. აი ეს ორი ვარიანტი გაითვალისწინეთ. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო 4-შაბათი დღის პროგნოზი თქვენთვის ორ ვარიანტად. თქვენთვის გაიშალა ლენორმანი. მოგაწოდათ ინფორმაცია ლენორმანმა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარება წარმატებისთვის, წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოესურვა პერსონალურად ტაროს კარტი, კარტის გაშლა უკაცრავად. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, ვიდეოს ქვემოთაც წერია ინფორმაცია, სადაც შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ, რომელი აპლიკაციებით შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტაროს კარტი. ვიმსჯელოთ, ჩავეკითხოთ ტაროს. ტაროსთან ერთად მუშაობს ჩვენი ქვეცნობიერიც. აი ესე გვეხმარება ტარო. ჩვენი ქვეცნობიერით ხდება მიგნება იმ სწორი ნაბიჯებისკენ, რომელი ნაბიჯებიც უნდა გადავდგათ. გესმით? გვეხმარება ამაში ტარო. ასე რომ ჩემო კარგებო, გემშვიდობებით ახლა კეთილი სურვილებით და წარმატების და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს 4-შაბათი დღე. მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა ქონოდეთ.